მე ვარ მარიამ შარმანაშვილი, მაიას და სტეფანის გუნდის წევრი. მარი, როგორც მაშინ, როდესაც ჩვენ პირველად ბლაინდზე მოუტრიალდით და თქვი, რომ არის სპეციალური სეგმენტის მომღერალი, ძალიან ინტელექტუალი გოგო, ანუ ძალიან კარგად, მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან პატარა, არის 17 წლის, წარმოიდგინეთ, მას ყოფნის მე მახსოვს ჩემი თავი, როდესაც ვიყავი 17 წლის და მახსოვს ის ლოგიკა, რომელიც მე მქონდა. აბსოლუტურად ადეკვატურია ყველა იმ კომპოზიციისადმი, რომელსაც ჩვენ თავაზობთ. დიდ რადიკალურ რაღაცებს ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აი ეს პლასტელინისია, ესეც შეგიძლია ამღერო, ისიც შეგიძლია ამღერო. შესაბამისად ეხლა ამ რინგზე, ამ ლაივების დროს მარის ჩვენ ნახავთ აბსოლუტურად სხვა კუთხით და იმედი მექნება, რომ გადავა შემდეგ ტურში, იქიდან გამომდინარე, რომ ისე ვიტყვი, რომ ამ ადამიანს შეუძლია სწორად მიუდგეს მუსიკას და შესაბამისად მე როგორც მუსიკოსი უდიდეს პატივს ვცემ აი ესეთ ადამიანებს, რომლებსაც შეუძლიათ ზუსტად ჩაუწვნენ იმ შინაარსს, რასაც გულისხმობს ის ავტორი, როდესაც იმ მუსიკას წერს. შესაბამისად მარი არის ის გოგო, რომელიც ზუსტად ხვდება რა უნდა გააკეთოს. მე მღერი კურტ კობეინის, ანუ ნირვანას სიმღერა Smells Like Teen Spirit. საკმაოდ ცნობილი სიმღერაა, ასე ვთქვათ, ყველაზე ცნობილი სიმღერაა ნირვანას რეპერტუარიდან. გავრისკე ამ სიმღერის სიმღერა. პირველ რიგში შემომთავაზეს მწვრთნელებმა და რო გავიგე, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ რადიკალურად განსხვავებული იქნება ჩემი წინა ჟანრისგან, რა ჟანრში ვხეროდი. სტეფანს და მაიესთან ურთიერთობის შემდეგ მივხვდი, რომ ბევრად უფრო განვითარდი, ვიდრე ვიყავი აქამდე. ყველაზე მეტად დიდი იმედი მაქვს ჩემი მეგობრების და ჩემ ხელ ადამიანების, თინეიჯერების, რა თქმა უნდა. ეგ არის პრინციპში. მუხტი, ეგ არის, ახლა ბალანს ვამოწმებდით რაღაცას და რამე გაქვს კორექტივა შენ? არა, კაია. პირიქით კაია. პირიქით, ეს ხრინწი ცოტა მოხდა კიდევაც და დრო გვაქვს, დავალაგებთ და კი არ დავარცხნით და გავჩეჩავთ კიდე უფრო ამაში და გამოგვივა ყველაფერი. ძალიან ჭკვიანი გოგო ხარ და ზუსტად იცი ხოლმე რას აკეთებ. და ეს არის ყველაზე დიდი ჩვენი მონაპოვარი, რომ აი შენ ყავხარ, იმიტომ რომ ტვინით მუშაობ ყოველთვის და ყოველთვის იცი რა გინდა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია მუსიკოსისთვის. ჩემი საყვარელი გულშემატკივრებო, მეგობრებო, თინეიჯერებო, აბიტურიენტებო, თქვენი იმედი მოგს, მე ყოველთვის ვიზამ, რომ იმედები არ გაგიცრუოთ. მაშა ასე თქვენ წინაშია მარიამ შარმანაშვილი სიმღერით Smells Like Teen Spirit. Pretend she's overboard and set for sure. Oh, nobody
Ivanovasili! Nuri chras, sami chras, sami chras. Ori! Daurekit, anda umesije, jeos es da la es abonentebo sanam laparakoben adamianebi ekha da vainteresas merabis azri ragat kma unda. Ай მე ერთი რამე მინდა კიდევ თქვა რომ აი რამდენ ხანია უსმენ ამ ყოველას არა აქვს მნიშვნელობა რომელ გუნდში არიან უბრალოდ რამდენად მრავალფეროვნები არიან და რამდენად კარგები არიან და რამდენად შეუძლიათ ყველაფრის გაკეთება რა და როგორი სუპერ პროექტი გამოვიდა ეს ყველაფერი აღარები ხარ ძალიან დიდი დასახურება ყველამ ყველას დაუმესიჯოთ ქვეშაში ხარ ხო წრთელები ეხლა ისინი არიან თავარი მე შევახსენებ ჩვენ მაყურებელს რომ უნდა დაურეკოთ და დაუმესიჯოთ მონაწილეს ვიმღერი არ ნინო დიდი მადლობა. ხო გიყვარს შენ დირვანა, ვიცი რომ გიშტები. ესეთი კარგი სიმღერისთვის და ძალიან შესამჩნევია შენ ახალი იმიჯი, რომლისთვისაც მადლობა მითხრა, ალბათ გადავხადო სტეფანი და მაუს, იმიტომ რომ ჩამოყალიბებული ხარ უკვე სცენაზე ხარ, შემდგარი ჩამოყალიბებული ვარსკვლავი. თავის იმიჯით, სიმღერით ყველაფრით და დიდი მადლობა ამისთვის. შენ ამაგარი გოგო ხარ. ო, არ დაგა. მადლობა მითხრა ამ ადამიანს უთხრა მე. დიეს აპლოდისმენტები. გასოთ ალბათ გუშევან კიროვნა ოთახში, ჯე ოთახში. დათო, შენაც გეტყვი. მე მინდა შევახსენო ყველას, რომ ნორა ჯონსის სიმღერით დაიწყო ამ გოგომ და აი ხარ ავიხილეთ და როგორ გავაკეთეთ ეს ყველაფერი და მე ვამაყობ ამ შოუთი, ვამაყობ ძალიან მაგარი ნომერი იყო, მინდოდა ეს სიმღერა პირდაპირ ვიძახით ჩემ რეპერტუარში, მაგრამ აქაც ძალიან კარგი იყო და შენ მეუნებოდი რომ მე ვენდობიო მაიასო და სინამდვილეში მაია და სტეფანე გენდობოდენ შენ და შენ გაამართლებ. როგორ ენდობოდით? და რა შედეგი მიიღეთ? აი ესე ზუსტად, აი ეს არის ფაქტის სახეზე, როგორ ვენდობოდით? დავარცხნილი გოგოები და ცოტა გავჩეჩეთ. მარიამი ჩვენ ვამაყობთ, იმიტომ რომ ჩვენ მარიამის ასევე რაღაც დამატებითი დროებითი მშობლები გვგონია თავი, ამიტომ მაგარი გოგო ხარ და ვამაყობთ შენით. ძალიან მაგარი გოგო ხარ. დაურეკეთ ამ ადამიანს, ან დაუმესიჯეთ ჩეოსების და ლაილაის აბონენტებო. 0939392